მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვართ Skin Club-ზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს 1000 დოლარი, ასე რომ დალაიქეთ ეს ვიდეო, აუცილებლად არ ვიცი რა დამართა, აუცილებლად დალაიქეთ ეს ვიდეო, არხი გამოიწერეთ და აღწერაში იქნება ჩემი პრომოლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტს დაგერცხება 12% ზემოდან, რაც უკვე 5%-ით მეტია ვიდრე ძველი ისე დეპოზიტების ბონუსი. უკვე 12% გვაქვს, აქ წერია 7, მაგრამ ლინკზე რო გადახვალთ, იქ ნახოთ, რომ 12%-ია წერია. აქ არ არის ჩასარიცხი მეთოდები, სკინით რო შეიტანოთ, ან ეგრევე, ანუ 8 დღე არ სჭირდებათ ამ საიტზე, ეგრევე შედის აქედან სკინი და ბარათით, PayPal-ით, სკინით ლორენცო მიღებს გარს, მაგრამ არ გავუღებ. Binance-ით, რავი, კრიპტოთ ყველაფერი შეიძლება დეპოზიტი და 12% დაგერიცავთ ნებისმიერ დეპოზიტზე. კაი, მოკლედ ეს ვიდეო დაალაიქეთ, რომ არხი გამოიწერეთ, ეხლა წავიდეთ, გავაკეთოთ ბეთლი, სადაც აი ძალიან დიდი ხანი არ გავაკეთები ამ საიტზე ბეთლი და ეხლა გავაკეთებ მე ისეთ ბეთლს, რომელიც იქნება იაფიანი და ვნახოთ აქაც იაფიანი ბეთლი როგორი გამოგვივა. იყოს მინიმალური 5 დოლარი და მაქსიმალური 35. ანუ ამ ფასში რა кейსებიც იქნება? რამოდენიმე кейსი ჩავდოთ. მოდი იაფიანებიდან დავიწყოთ. ეს იყოს ერთი ეს. ეს და ეს მაგალითად. ეს იყოს, ესეც იყოს. ეს იყოს. ეს იყოს. კაი, ქვემოთ აღარ გვინდა. ეხლა ავიდეთ უფრო ცოტა ძვირიანებზე შედარებით. ესენი ჩავაგდეთ ეგრევე, ესეც, ესეც. ეს რო ძვირდება ნელ-ნელა უფრო და უფრო. დავაი, ეს და ეს ჩავდოთ, ეს და ესეც ჩავდოთ. ესეც კაი кейსია სხვათა შორის. კაი, 60 დოლარზე კი ავედით უკვე ხალხო. კაი, გვეყოფა. 20 რაუნდი გვაქვს. მე ვფიქრობ, რომ ბევრია დაჟე რა. მაგრამ არა უშავს იყოს. ვნახავთ რა შვება ეს кейსები რა. 291 დოლარი. ამდენ кейსში რაღაცა უნდა გაისროლოს ლოგიკურად. ამბოთთან 3-4-ს ვაგებ. ო 58 დოლარი დამპარე, ღორი. ჩვენსკენაც რო გაისროლოს რაღაცა არ გვაწყენს, მე მგონი. აა, მე კი დაგდებ ყველაფერს. ვაგებ საკაიფოდ ჯერჯერობით. ნახევარმა თითქმის ჩაიარა და ვაგებთ. კაი, უფრო ძვირიან кейსებში უფრო მაქვს იმედი. უკვე ნელა იმედის მეწურება. ერთი ექსკლუზივი და დაგვხატავს რა. ერთი ექსკლუზივი გვინდა სადმე ნებისმიერში. რასაც არ აგდებს სამწუხაროდ. კაი, სამი кейსი. აქაც კი ძვირიანი დაუგდო უფრო. და მეგობრებო, ჩვენ ბოლოს დაჟე ექსკლუზივი დაუგდო. აბა ნახოთ ექსკლუზივში რა დაუგდო. 193 დოლარი. კაი, ერთი 200 დოლარზე მეტი წავაგეთ. 250 სადღაც. 260 დოლარი. ეს ბოტი სულ გვიგებს რა, კაროჩე. კაი, წავიდეთ, ახლა გავხსნათ кейსები. кейსებში იქნებ დავპროფიტდეთ. კაი, მოდი, რითი დავიწყოთ? მოდი დავიწყოთ მეიჟორით. არ ვარ. კარგი, რამე ძვირიანი მინდა. მოდი ოვერთაიმი გავხსნათ. ველვორნიოთ. რამე კაი ხარისხი მაინც და ძვირიანი კეისები მინდა დაიმონდ სკინსი მომდენმა. ოჩი ხარ რასაც დავაგდებ, ყველაფერს შევყარი და 2000 დოლარში გავუშვებ. რამდენი პროცენტიც არ უნდა იყოს? აი ეს ბალანსი ხო გვაქვს? რამდენიც არ უნდა იყოს? 2000 დოლარში უშვებ ეგრევე. მოდი აბა, ეს მე ვსწავლობ როგორ ვაიაგდო რა. რაც არ უნდა იყოს, არ აქვს მნიშვნელობა. აბა დოპლერი 214 დოლარი დაგვრჩა. სულ რაღაც. აქაც არაფერი არ დაგვიგდო. 214 დოლარში რა გავხსნა ახლა მე? Butterflies დაკლებულია Lady Luck. Lady Luck-ში რაღაცებს აგდებს. წამოჰამ მაგის ზედაცვატი რა 40 დოლარით რამეს გავხსნე კიდე. ეს რა არის? 81 დოლარი. 40 დოლარში რა მოგვივა ეხლა ჩვენ? აქ რაც გვაქვს არაფერი. კაი, იმენა 40 დოლარიანი რამე რაც იქნება პირველივე შემხვედრი გავუშვათ. რო არ ჩანს 40-იანი არაფერი. მოიყოს ფეიდ ბეთლი მოდი. აქ აგდებს აი ეს რა უზი თუ რა უზის რო გავს მაგას უყურეთ. ნუ ეს იგულისხმე რეალურად. 6 დოლარი. Upgrade. აი რამდენი დოლარია ვნახოთ. ეს არის 352 დოლარი. ეს 2000 დოლარში რამდენი პროცენტია ახლა? 15. სად დავდო? აი ბიჭო, ისეთი პროცენტია ეს 15, აი სად უნდა დავდო, არ ვიცი რა. სად წავიდო ეს 15? აი იყოს აქ, აი ეს. აი ესე იყოს. კი ვფიქრობდი, აი მეთქი აქედან რომ მევასება ხოლმე, აი ამ ხაზიდან რომ ვიწყებ აქეთ კი ვფიქრობდი, მაგრამ არ დავდე. არა უშ, ყველა ვიდეოში არ გავგმართებს, ასე რომ აგერ ეს სამი სკინი კი გვაქვს. ასულები ვართ წინა ვიდეოებიდან, არა უშავს. და ლაიქს დავაცოთ, არხი გამოიწერეთ, აღწერში ჩემი პრომო ლინკი, რომელზეც თუ გადავალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხებათ 12% ზემოდან. მე დღეს დაგემშვიდობებით და მომავალ ვიდეომდე. კარგად იყავით, ნახვამდის.